დავიწყოთ პირველ რიგში კანდიდატის სტატუსით. Რა შეეხება კანდიდატის სტატუსს, რა თქმა უნდა, ამას ადრეც ვამბობდი მე პირადად ყოველთვის. Მოგვანიჭებენ და მიიღებენ გადაწყვეტილებას გეოპოლიტიკურ კონტექსტში. Ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმიტომ, რომ ეს სტატუსი მოვიპოვოთ და იმიტომ, რომ გავხდეთ ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრები. Geopolitikur ჭრილში მისაღებ გადაწყვეტილებაზე სამწუხაროდ გუშინ გაჟღერდა ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის ლიდერის მხრიდან ერთ-ერთის. Არამხოლოდ გეოპოლიტიკა, არამედ საერთოდ გეოგრაფია გადამწყვეტ ფაქტორად იქნა დასახელებული და მე იმედი მაქვს, რომ ღირებულებითი ნაწილი, ის ნაწილი, რომ საქართველო არის ევროპული ცივილიზაციის განუყოფელი სახელმწიფო და ქვეყანა, იქნება უფრო მაღალი მნიშვნელობის და მხოლოდ გეოგრაფიით ამ გადაწყვეტილებას არ მიიღებენ, მე ამისი იმედი მაქვს. იმიტომ რომ ჩვენ ერთხელ უკვე დაგვდობა ევროპამ 20 საუკუნის დასაწყისში, ერთხელ ვერ გაბედა და ვერ მოგვანიჭა მაპი 2008 წლის აგვისტოს ომი, რასაც მოყვა და მე იმედი მაქვს, რომ მესამეთ იგივე შეცდომას ევროპა და დასავლეთი არ დაუშვებს კავკასიაში. ხლა რა შეეხება, ანუ მაინც დადებითი მოლოდინი გაქვთ ბოლოს? ნახეთ, დადებითი და არადადებითი მოლოდინი კი არ მაქვს. მე ვამბობ, რომ არც ჩვენ და არც მათ სხვა გზა არ აქვთ ეს კანდიდატის სტატუსი უნდა მოგვანიჭონ ვინაიდან. Თუ ისინი ამ სტატუსს არ მოგვანიჭებენ, ეს იქნება პირდაპირ სიგნალი რეგიონში არსებული სხვა ძალებისთვის, რომ ეს არ არის პრინციპული, არ არის კავკასია დასავლეთისთვის. აი ესე იქნება პირდაპირ. Макрони რომ ეს გადავიდან გამამდინარე რამოდენიმე არის კონკრეტულად? თავარია რომ იყოს. ნახეთ. Თუ მოლდოვას და უკრაინას მისცეს, ნუ უკრაინის კიდე მესმის, იმიტომ რომ მომშია და შეიძლება ეს იყოს ერთგვარი კომპენსაცია, თუ შეიძლება ამ ძიმე პირობებში მყოფ ქვეყნისთვის გადადგმულ რაიმე ნაბიჯს კომპენსაცია დაერქვას, იმიტომ რომ ძალიან რთულია, მაგრამ ნუ ერთგვარი უკრაინის წახალისება და რაღაცა იმედის მიცემა კიდე მესმის, მაგრამ მოლდოვასაც თუ მიენიჭა და უკრაინასაც მიენიჭა და ამასობაში საქართველოს არ მიენიჭა პირდაპირ, ეს იქნება მართლა უსამართლო, იმიტომ რომ მართლა 3 და 5 თავი ჯობი ვართ და ბევრად უკეთ ვართ და ბევრად წინ ვართ ყველა კრიტერიუმით. Და თუ ეს კრიტერიუმი და ეს ღირებულებები გადაწყვეტენ გეოგრაფიამ, ესე ცუდი სიგნალი იქნება, თუმცა ჯანდაბას ნებისმიერ შემთხვევაში მონიჭება, ну, მაინც რა თქმა უნდა, თუნდაც პირობიანი იქნება ბევრად უკეთესი ვიდრე ის, რაც შეიძლება გეოგრაფიულმა მდგომარეობამ იყოს პირობები იქნება ყველასთან მიმართებაში ალბათ შესასრულებელი, კი ბატონო, ხო, ну, პირობას გააჩნია, თუმცა ну, მე გულისხმობ, რომ ეს პირობები იქნება ლოგიკური, ახლა რაღაც ისეთი, რომელიც სფეროების რეფორმირებას მოითხოვს და არა ისეთი, რომ ну, წარმოუდგენელი. Ხო, პირობებს ავიკითხავ და რა თქმა უნდა, ახლა ნახეთ, შესრულებად პირობებს წარმოგვიდგენენ, მე ამისი იმედი მაქვს, იმიტომ რომ არ შეიძლება ინსტიტუციამ წარმოგიდგინოს შეუსრულებელი პირობები, რაც აპრიორი ყველა მიცის, რომ ვერ შესრულდება და ამიტომ მაგალითად არის რეფორმირება რიგი მიმართულებების, მაგალითად არის, არ ვიცი, პოლიტიკური შეთანხმება რაღაცაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით არ ველი, რომ რამეს ჩაწერენ, იმიტომ რომ პოლიტპატიმრები ამ ქვეყანას არ ხდება. ბატონო, ერთ წამით გადავიდეთ, კითხვა რაზე მინდოდა. შეუსრულებელი პირობა რა შეიძლება იყოს მართული პარტია? შეუსრულებელი პირობა რა? ანუ რა თქოს ისე? არ ვიცი, ну ისეთ რამეთ უკითხოს, ვისი უბრალოდ სამართლებრივი მექანიზმი არ არის. აი რა უნდა? აი რატომ ხალხო ყველაფერს ხო უნდა არგუმენტირება? აი ეს ჰაერიდან მოტანილი თემა, რომ გითხრან სპილო ხარ და აღარ იყოს სპილო, თუ არ ვარ, როგორ უნდა გადავიქცე იმათ, რაც არასდროს არ ყოფილა, როგორ განვიკურნო იმისგან, რაც არასდროს არ მჭირდა? ან პირველი კითხვა ეხებოდა გუშინდელ აქციას, ხო? მე ზურაბიშვილის გუშინდელმა აქციამ გააზიანა თუ არა ქვეყნის იმიჯი, იმიტომ რომ გუშინი რაგლი ყოფახიძემას თქვა, რომ მაშინ როდესაც ქვეყანაში 80%-ამდე მეტი ევროკავშირში წევრობას ისურვებს ამ ქვეყანაში და მარტო 300 კაცი აქციას, ეგ ის ხომ არის? ეს ისურვა დანაშაული არის და აზიანა. დავიწყოთ მარტივად. ნახეთ, სანამ ჩატარდებოდა რომელიმე აქცია, ქართული ოცნების პოზიცია იყო
რომ ამ პირობებში, როდესაც 80% მოსახლეობის ემხრობა ევროკავშირში ინტეგრაციას, ცუდად ორგანიზებული, ან დროის უქონლობის გამო ვერ ორგანიზებული აქციის ჩატარება ატარებს მაღალ რისკს, იმიტომ რომ ნაცვლად იმისა, რომ დავანახოთ ჩვენი ხალხის ნება, სურვილი ევროპას, ისე არ აღმოჩნდეს, რომ დავანახოთ, რომ სულ სამას კაცი ითხოვს ამას. Ar vrea să facă amar randena de aziana, am vrea să facă amar la feriu, dacă avocat, dimistuiți romul, că avocat candidat de status. Randena de aziana, ar vrea să facă amar randena de mii, că de la bașe, mi-ar vrea să facă amar kit, ca bi s-a dat, cuela, amar kit, ca și absolut, ori ura lui Sodom, s-a hleo, bi s-a pixirat, s-a mi s-a mhrobe, Europa, și ce integrația. Ar vrea să facă amar mii, că de la bașe, ce Europa, e partener. Так, молодец, ну пасухот да гадмовал тва. Ушидел акцияზე დავაზუსტე ახალეს თემა. ფერა შტაბჭდილება დაარჩაც. Ушидел акცია ის მიზანი რა მიზანსაც ემსახურებოდა პრეზიდენტმა რაც აღვაჩა. Не არ ვიცი რა მიზანსაც ახურებოდა სიმართლე რომ გითხრათ, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ყველა ძირითადი პოლიტიკური ჯგუფი ცალსახად და ღიად აცხადებს რომ ემხრობა ევროპასთან ინტეგრაციას. Nu, ყველა ამაზე შეთანხმებულები ვართ, მიუხედავად იმისა, რომ რამდენად დაპირისპირებულიც არ უნდა ვიყოთ შიდა პოლიტიკურ ველზე. Რა ვიცი, ხო აქციაც რა აზრი აქვს ამის ფონზე, ვერ ხვდები. Და ის, რომ აკონსოლიდირებელი ყოფილიყო და მთელი ქვეყნის ერთიანობა ეჩვენებინა მთელი მსოფლიოსთვის, ეს ნუ ვერ მოხდა უბრალოდ იმისთვის, რომ ორგანიზების დრო ეთყობა არ ქონდათ და იყო ცოტა ადამიანი მეტი არა. აი მაკრონის განცხადებას რაც შეეხება, როგორ აღიქვით თქვენ ეს განცხადება, მათ თქვა რომ საქართველოს ბაჯეტი სამხრეთი ხო, ეს ნიშნავს, რომ ევროპაში ზოგიერთ ევროპელ ლიდერს რეალ პოლიტიკის დოზა მეტი აქვს, ვიდრე რაღაც ღირებულებითი გადაწყვეტილებების მიღების მზაობა. Ამას ნიშნავს ჩემთვის, იმიტომ რომ ზუსტად ამის გამო, ზუსტად იგივე მიზეზით 1821 წელს ეს ქვეყანა და კავკასია დაუთმეს რუსეთს და მთელი დასავლური ჯარები ადგნენ, ჩაბარგდნენ და გავიდნენ ქვეყნიდან. ხო და ეს შეცდომა მათ აღარ უნდა დაუშვან. Და მაკრონისას განცხადება ჩემი აზრით არა ღირებულებით ჭრილში, არამედ ჩვეულებრივ გეოგრაფიულ ჭრილში იყო. ნახსენები და რაც იყო ცუდი სიგნალი ჩემი აზრით ჩვენი არაკეთილის ყოფილებისთვის რეგიონში და იმედი მაქვს რომ საბოლოო გადაწყვეტილება არ იქნება ამ სულისკვეთებით მიღებული. ელენე ხაზარი ესე დაგაჟირებს. ბატონობთ ამავე თემაზე, ამავე ბანაზე თუ ამაზე ვთქვით რომ დასავლური ჯარების წარჩეში ამ გზავნილებიდან გამომდინარე გავხდეთ და იგივე საფრთხე შეიძლება დადგეს. ნახეთ კანდიდატის მონიჭება სინამდვილეში ჩვენ ქვეყანას, სინამდვილეში დღეს სიმბოლური ნიშნის და ნიშნის გარდა არ გვაძლევს ხო რეალურად ხელშესახებ რაღაც. ეს არის სიმბოლო იმის, რომ დასავლეთი და ევროკავშირი არა ეგ არის ყოველი. ევროკავშირი არის არსებითა და პრინციპულად დაინტერესებული შენი რეგიონით, შენი ქვეყნით და მისი ინტერესები კავკასიაში არის სტაბილური და მდგრადი. ამისი სიმბოლოა პირველ რიგში კანდიდატობის სტატუსი. Da, ეს სიმბოლო თუ მათ უარყვეს და თუ აჩვენეს რეგიონულ მოთამაშეებს, რომ აქ მათ პრინციპული პოზიცია არ აქვთ და მიაჩნიათ, რომ გეოგრაფიაც კაც აქ არაღირებულებები და არა პარტნიორობა, ნუ ეს მძიმე სიგნალი იქნება ნამდვილად. ელენა ხუდარიას დაგუშრებით მინდა ვიტყოდ, როგორი არის თქვენი შეფასება გუშინ გავრცელებული ინფორმაციის ზე, რომ მას მილიონობით რუბლი ერიცხება მის ოჯახის სტორად. Ახეთ მერე მე მოვისმინა განმარტება, რომ ეს არის რაღაც შემოქმედებითი ჰონორარი, რომელსაც იღებენ მემკვიდრეობით და ასე შემდეგ. Პრობლემა პირველ რიგში რატომ არის ციტეს? Იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც, რა ვიცი, მე მგონი რუსულ წიგნს წაიკითხავდა, ყველა მისი მხრიდან ხდებოდა ბულინგის მსხვერპლი, აი პირადად მისგანაც. Რა ვიცი, მე მახსოვს რაღაც რამდენიმე რეზიდენტი, DJ
კლუბში რომ მიდიოდა მოსკოვში დასაკრავად, იმაზე ათქმა ამბავით. აი უკრაინაში იმის ფონზე რომ მარიოპოლის თეატრი დაიბომბა, ის რუსეთის ფედერაცია გერგიევის სამხატვრო ხელმძღვანელობით არსებული თეატრიდან რომ იღებ დაფინანსებას, შენ რომელიც ყველას უკიჟინებ, მოუწოდებ და აბულინგებ რომ ესე მოქცევა არ შეიძლება, ამაშია პრობლემა, თორე სხვა სხვა ეგო ვინმეს, ვისაც ასეთ განწყობა არ აქვს, ნუ მესმის რომ მემკვიდრეობით არ ვეც შეიძლება, ვისაც ჯერა რაღაცას იღებ და ხალხი და ნუ იღებენ. Magram, მისთვის არის პრობლემა, მისთვის მორალურად. აი ამაზე გავაგრძელებ რა ბატონო ბექა. არა, ამაზე თემაზე უნდა კონტექსტი მაქვს. მოდი დაასრულოს. ხო, სადაც ამბობთ რომ ოპოზიციის მიზანი არის დესტრუქცია, მნიშვნელობა არ აქვს კანდიდატურას მიიღებს თუ არა და ის ასევე ხედავს ელენე ხოშტარიას რუსულ მილიონობით რუბლში 20 ივნისის ინტერესს. ნახეთ, ეს იმაზეა დამოკიდებული ხო, რამდენად ის ბული რუსეთის ფედერალური ბიუჯეტიდან რამდენად მიზნობრივად ირიცხებოდა, ხო, არ ვიცნობ, თვითმფრინავების არაბრუნებენ და იმის პრობლემა არ აქვს, რომ კონტრაქტი იმ ნაწილში დაარღვიან და ხო, რა ვიცი, პრინციპულ ულტრად რომ მიაჩნდეთ ვიღაცა საქართველოში, ამგონია რომ ხო შემოქმედებითი რაღაც კუთვნილების და რაღაც ჰონორარების საკითხი რომ დაარღვიონ, არ გონია რუსეთს ასე პრობლემებოდეს. არ ვიცი, ამას სჭირდება ცოტა სხვანაირი შესწავლა. დესტრუქციას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ხო, ოპოზიციისთვის კანდიდატის სტატუსის არ მინიჭებაც, პირობით მინიჭებაც იქნება ერთადერთი მიზნით გამოყენებული, რომ ამენაირად ავისი შიდა პოლიტიკური პროცესები წარმართოს. მოდი დაასრულოს ბოდიში, დაასრულოს პასტეიონი. ესეც გაგრძელება. ელენესთან დაკავშირებით, ხომ აი საუბარია რომ 25 წელია ელენე ხოშტარიას ოჯახი იღებდა ამ თანხას, ხო? აი არ ვიცი. კი, ანუ 25 წელია. 2008 წლის აგვისტოს ომის დროსაც იღებდა ამ თანხას. აი ამ ჭრილშიც როგორ ვისაუბროთ, გასაგებია ხო, არ ვიცი, ახლა ეს ადამიანი, ქალბატონი ელენე არის ის ადამიანი, რომელიც მართლა ვისაც რაიმე შეხება ქონია, ვინც გაჭირვების გამო წასული იყო და რუსეთში მუშაობდა, იმა ამ ყველას მოუწოდებდა, რომ ნუ აი რა ვიცი, რუსული ნამცხვარი არ ჩამოდო, თორე ნუ დაუშვებელი და შეუძლებელია საერთოდ რამე შეხება და ახლა მისი ოჯახი თუ ამდენი წელია ჰონორარს იღებს, ეს ნიშნავს, რომ ორმაგი სტანდარტია, სხვას მოუწოდებს, რომ არ გააკეთოს და თვითონ იგივეს აკეთებს ძალიან წარმატებით და თან მიაჩნია, რომ მას ამისი უფლება აქვს და სხვას არა. Ну, არ ვიცი ახლა. თვითონ შეაფასოს თავის ხმებს. ირაკი კობახიძის ხშირო განცხადებასთან დაკავშირებით, მან განაცხადა, რომ თუ კანდიდატის სტატუსზე უარყოფითი შეფასებები იქნება, მათ შორის ევროკომისიის დასვლაზე თუ უარყოფითი შეფასებები იქნება, ამ ყველაფერს ოპოზიცია გამოიყენებს არეულობისთვის, დესტაბილიზაციისთვის და 20 ივნისი იქნება არა, მეც ამას ვამბობ თავიდან, არაფერი ინფორმაცია ამას არ ჭირდება, ელემენტარული ანალიტიკა უნდა, მაშინ სანამ სტატუსის საკითხი გარკვეული არ არის, წინსწრებით აქციების დაანონსება იმ ჯგუფების მხრიდან, ვინც დაანონსა და მერე ის განცხადებები, რომ არაფერს მნიშვნელობა არ აქვს ნებისმიერ შემთხვევაში ხელისუფლება უნდა შეიცვალოს, ნიშნავს იმას, რომ კი ეს არის შემზადება უარყოფითი პასუხის შემთხვევაში, აქ გარკვეული დაძაბულობის და ესკალაციის მოწყობის, რომ რამენაირად ამ მიზეზით, მაინც იმ მიზეზით, რომ 80% საქართველოს მოსახლეობის ემხრობა ევროკავშირს, ეს მიზეზი იქნას გამოყენებული ხელისუფლებისთვის პრობლემების შესაქმნელად. 20 ივნის ყველა მშვიდობიანი აქცია იყო, უბრალოდ ზოგიერთი მათგანი მშვიდობიანად არ დასრულდა, გვახსოვს ჩვენი გამოცდილებები. მე მაქვს მოლოდინი, რომ ისინი ეცდებიან. ისინი ეცდებიან 20 ივნის დაიწყო მშვიდობიანად და თუ იყო ნეგატიური პასუხი კანდიდატობასთან დაკავშირებით, ეს გადაზარდონ რევოლუციურ მუხჩში. ოღონდ ჩემი მოლოდინია, რომ ეს არ გამოუვა. ჯერ იმიტომ, რომ სტატუსს მივიღებთ იმედია, მეორე კიდე სულ რო ვერაფერი ვერ მივიღოთ, ამ ხალხს ეგზაქმე არ გამოუვა. მადლობა. მადლობა.